რეგიონების უზრუნველყოფა, ინფორმაციის და მომჩელთა გაძლიერება დემოკრატიისთვის. აღნიშნული პროგრამის შესახებ ჩვენ გვესაუბრება თაკო მამიშვილი, რომელიც პირდაპირ ეთერში გვიერთდება, რომელიც არის აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის. ბათუმის ოფისის მულტიპარტი დემოკრატია. მადლობა, რომ შემოგვიერთდით პირველ რიგში. მადლობა მოწვევისთვის. დავიწყოთ პრინციპში ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ ხა რაზეც ვსაუბრობთ მათ შორის ჩვენს სტუმრებთან, ხო, მათ შორის მაუწყებლის დამოუკიდებლობაც არის ინფორმაციის ამბავი, რომ ინფორმაცია უნდა ჰქონდეთ ამ მომრჩევლებს, განსაკუთრებით 20-20 მოდი. და დემოკრატიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მედია ერთი მხრივ და აი ეს პროექტი რომ აგვიხსნა ზოგადად, რა მიზნებს ემსახურება და რამდენად იქნება ამ მხრივ, რა იქნება ამ მხრივ ამ პროექტის წვლილი, რომ მოქალაქეების მედია ციგნიერება, საინფორმაციო რაღაცა დონე ინფორმაციის მიღების, რაც ისინი იღებენ, გაიზარდეს. კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. სწორედ დღეს გქონდა ამ პროექტის საინფორმაციო შეხვედრა და პასუხობდით შეკითხვებს დაინტერესებული ადამიანებისა ჩვენი პროექტის შესახებ. ჩვენთან ისეთი ამბები ხდება, რომ ვერ მოვედით ბოდიში. გვეს მესმის, ხო, რაღაცა დაემთხვა ამ ცხელ პოლიტიკურ პროცესებს და პრინციპში კიდევ უფრო აქტუალური გახდა ამ პროექტის დანიშნულება. აბრევიატურა არის Drive Democracy, უკეთეს აბრევიატურაც რაღაცა ისეთია, შხერადი და იშიფრება ისე თქვა, როგორც თქვის, რეგიონების უზრუნველყოფა ინფორმაციით და ამომრჩევლების გაძლიერება დემოკრატიისთვის. რას გულისხმობს ეს პროექტი? ეს პროექტი გულისხმობს მოქალაქეებზია მეტად ორიენტირებული და პოლიტიკაში უფრო მეტად საჯარო პოლიტიკას გულისხმობთ, ამ შემთხვევაში ახალი სახეების ჩართულობას, თქვათ, სამოქალაქო პროცესებში ნაკლებად ხილვადი ადამიანების, თქვათ, როგორებიც არიან ახალგაზრდები, როგორებიც არიან ქალები, უმცირესობები და რომლებიც ნაკლებად არიან წარმოდგენილი დღეს ქართულ პოლიტიკაში, მათ ჩართულობას ამ პოლიტიკური პროცესების წარმართვაში. ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ სწორედ ეს პრობლემა აქვს დღეს ქართულ პოლიტიკას, რომლის მოგვარების გზადაც მათ შორის გვეგონა პროპორციული არჩევნები, თუმცა არ მოქცეს სამწუხაროდ. ხო, კი, ჩვენც გვეგონა და ძალიან ასე დაპირებები გვესმოდა. ძალიან ბევრი, ხო, ამ, ნუ, ბევრი შეხვედრაც მიუძღვენთ ამ პროპორციულ არჩევნებს და რაღაცა სამზადისიც ქონდა ერთგვარი ჩვენ ჩვენის მხრივ. ხო, და პრინციპში ეხლა ვართ ეტაპზე, როდესაც მოქალაქეებს ჭირდებათ ალბათ კიდევ უფრო მეტად გაძლიერება, ეს ბოლო პროცესებიც აჩვენებს ამას, მეტი უნარი და მეტად ჩართულობა პოლიტიკურ დიალოგში. დიახ, თამარ, ჩვენს წინა სტუმარმა ბატონმა ზვიადმა გვითხრა ესაკეხი დააყენა, კვლევებშიც იკვეთება, რომ აი საზოგადოებრივ პროცესებში მონაწილეობა, პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა ხოლმე ადამიანი ნაკლებად ინტერესდება მოქალაქეან და წარმომადგენლობით დემოკრატიაში და ზოგადად დემოკრატიაში მნიშვნელოვანია, რომ დიახ, პოლიტიკი დაინტერესებული იყოს თითოეული მოქალაქეს. სწორედ აღნიშნული ესო პროგრამა რა სახით შეეცდება, რომ მის მონაწილეებს მიაწოდოს ინფორმაცია, სწორედ ასეთი, აი ამ მათი ჩართულობის და მათი როგორც მოქალაქის პოზიციონირების შესახებ. რა ვთქვათ, გეგმები გაქვთ, რა აქტიურობებია დაგმოებული? კი, რა თქმა უნდა, ამას ეს დეტალურად გეტყვით და მიხარია, რომ მაქვს ამის საშუალება. იდეაში ხო ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს პოლიტიკურ დიალოგში ჩართვა და მოქალაქეების მეტად წარმოჩენა ამ პროცესში, ვთქვათ, პოლიტიკურ აქტორებთან ერთად, ისევე როგორც პოლიტიკურ პარტიებთან, ვთქვათ, ან არჩეულ პირებთან ერთად, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ეს პროგრამა მიეძღვნას პრინციპში მთლიანად მოქალაქეებს. ჩვენს გვაქვს პარალელურად დემოკრატიული განათლების პროგრამა დემოკრატიის სკოლები, სადაც არ ვარ შეზღუდულები, ვთქვათ, ვინ მიიღებს მონაწილეობას, ეს შეიძლება იყოს პარტიის წევრი, საჯარო მოხელე და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში გვინდა, რომ ჩვენი ორიენტირი არის მოქალაქეები, მათ შორის ჩვენი კურსდამთავრებულები და ასევე სხვები, რომლებსაც ვთქვათ, არ გაუვლიათ ეს დემოკრატიის სკოლა. პირველ ეტაპზე, რამდენიმე ეტაპისგან შედგება პროექტი. პირველ ეტაპზე აქვს რაღაც ინტენსიური ტრენინგ კურსი, უფრო პრაქტიკულ საჭიროებებზე ორიენტირებული და მოიცავს ძალიან საინტერესო და საჭირო საკითხებს, როგორიცაა, ვთქვათ, ჩვენს შემთხვევაში არის, ვთქვათ, ესეთი აქტუალური საკითხი: ქალაქ გეგმარება და განვითარება, მწვანე ეკონომიკა, ზოგადად ეკონომიკა, რეგიონული ეკონომიკა, ასევე დეცენტრალიზაციის საკითხები, ტურიზმის საკითხები, ანუ ბევრი ისეთი საკითხი, რაც უკავშირდება ზოგადად რეგიონებში პოლიტიკის წარმოებას. გვინდა, რომ ამაზე მივაწოდოთ ინფორმაცია ამ ადამიანებს, თუმცა მხოლოდ ამით არ სრულდება პროექტი. შემდეგი მნიშვნელოვანი ნაწილები არის პოლიტიკური დოკუმენტის შექმნა, რაც გულისხმობს რეგიონული პრობლემების საჭიროებების კვლევას ადგილზე, თვითონ უკვე მათი ჩართულობით და ექსპერტული
ჩარტების დახმარებით და შემდეგ ამ პრობლემების გადაჭრის თავიანთი ხედვა რო შემოგთავაზონ ამ პოლიტიკის დოკუმენტზე და უკვე მომდევნო ეტაპი არის ეს დიალოგის ფორმატები, როდესაც თქვათ ამ შემთხვევაში გვყავს სამიზნედ ადგილობრივი საკრებულო, ადგილობრივი მერია და ასევე პოლიტიკური პარტიები და მათთან ერთად დახურულ ფორმატში მედიისგან თქვათ ცალკე განიხილავენ თუ რა პრობლემები გვაქვს ჩვენ დღეს რეგიონში, როგორ უნდა გადაიჭრას და დაიწყებენ ამ დოკუმენტის ამ პრობლემების შესახებ ლობირებას. ამიტომ გონია რაღაცა ესეთი სამუშაო პროცესიც ამ ყველაფერს შეუწყობს ერთი მხრივ მოქალაქეთა გააქტიურებას ხელს და მეორე მხრივ რაც არის იდეაში ამის მიზანი, რომ ამ პრობლემების იდენტიფიცირება მოხდეს, თქვათ, იგივე პოლიტიკური პარტიების პროგრამებში მოხდეს ეს პრობლემები, იგივე თქვათ საკრებულოების თუ მერის პრიორიტეტებში მოხდეს და რეალურად იქ იყოს გათვალისწინებული და შეიქმნეს მოქალაქეებზე ორიენტირებული პოლიტიკა. ტექნიკური ამბები რომ მოგვიყვე ახლა რაღაცა ვადები, ვის შეუძლია მონაწილეობა, რა კრიტერიუმებია, როგორ ვარჩევთ მონაწილეებს და ასე შეახ ტექნიკური ამბები, მოკლედ ვინც გვისმენს ახლა და აინტერესებს. კი ბატონო, აპლიკაცია. აპლიკაციას მარტივად ნახავთ ჩვენს ვებგვერდზე eecmd.org, ესე არის აბრევიატურა. ასევე Facebook გვერდზე ბათუმის დემოკრატიის სკოლის, ასევე ჩვენი ორგანიზაციის გვერდზეც თუ შევლენ, იქაც მარტივად არის ინფორმაციის მოპოვება შესაძლებელი, მეც შეძლიათ რომ დამიკავშირდნენ პირადად. პრინციპში თითქმის დაახლოებით ერთი თვეა გამოცხადებული გვაქვს მიღება ამ პროექტისთვის და 24 ნოემბერს იწურება აპლიკაციების მიღების ვადა. რა თქმა უნდა, ველოდებით, რომ დაინტერესება იქნება დიდი, როგორც ჩვენი კურსდამთავრებულებისგან, ასევე სხვებისგან და მართლა რაღაცა ძალიან ჩვენთვისაც პირველია ამ ეტაპზე ვთქვათ ესეთი ტიპის პროექტის განხორციელება და რაღაცა ძალიან დიდი მოლოდინები გვაქვს. დიახ, აი სწორედ ხშირ შემთხვევაში, როდესაც უსმენ მათ შორის მეც, როდესაც გებლობს მსგავს ტიპის აქტივობების შესახებ, ყოველთვის ვარ დაინტერესებული. ეს ყველა აქტივობა, ვთქვათ, ერთ სივრცეში იქნება, სხვადასხვა სივრცე ექნება, ვინ იქნებიან, ვთქვათ, მენტორები ამ შემთხვევაში. აი ამასთან დაკავშირებით თუ შეიძლება, რომ გითხრათ, მხოლოდ ერთ სივრცეში იქნება, ყველა თამოყრილი თუ იქნება ადგილები, მაგათაც წვანე ეკონომიკაზე, რაღაც რიგ საკითხებზე. ამის და მიხედვით, ვთქვათ, შეირჩევა სიმბოლურად რაღაც ადგილები. კი, გასაგებია. ანუ ტრენინგები ჩატარდება ძირითადად ერთ სივრცეში ეს მოდული, თუმცა ეს მოდული არ არის ხანგრძლივადიანი, დაახლოებით ორთვიანია და მალევე დავიწყებთ უკვე დეკემბრის მეორე ნახევრიდან, თუმცა შემდეგ ვახსენე მე დიალოგის ფორმატის შეხვედრები, ასევე პოლიტიკური დოკუმენტის შექმნა, რაც ითვალისწინებს ამ ადამიანების ჩართულობით გასულით შეხვედრებს, არა მარტო ვთქვათ ბათუმში, არამედ აჭარის რეგიონებში, ვთქვათ მოქალაქეებთან შეხვედრებს, მათ რეალურად უნდა ჩაატაროს მინიკვლევები ადგილ ლობრივ პრობლემებზე, თუ რა პრობლემებია დღეს რეგიონში. გარდა ამისა, ეს პროექტი ითვალისწინებს ამ დიალოგის ფორმატის შეხვედრებს, რომლებიც შეიძლება სხვადასხვა ადგილას ჩატარდეს, შეხვედრებს საკრებულო წევრთან, შეხვედრებს მერთან, თქვათ, ასევე პოლიტიკურ პარტიებთან. კიდევ ერთი კომპონენტი, რაც მნიშვნელოვანია და მინდა აღვნიშნო, არის მცირე გრანტების სარგებლობა ამ პროექტის მონაწილეებისთვის, რომლებიც ასევე უნდა დაუკავშირდეს იგივე პრობლემებს. გვაქვს ასევე სამოქალაქო კონგრესის მოწყობა წელიწადში ერთხელ, რომელშიც მოქალაქეები იქნებიან ჩართული რეგიონებიდან, ცენტრიდან და ერთმანეთს გამოცდილებას გაუზიარებენ და ძალიან საინტერესოა ის, რომ ერთი მხრივ ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტო აფინანსებს ამ პროგრამას, ესაც ალბათ უნდა ვახსენო, და ჩვენი პარტნიორია ამ პროგრამაში ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი, რომელიც არის ასევე ძალიან რეპუტაციული ორგანიზაცია, ძალიან საინტერესო ექსპერტული ცოდნით და ისინიც ძალიან დაგვეხმარებიან იგივე პოლიტიკის დოკუმენტის შექმნის პროცესში ამ ექსპერტული ცოდნით. მოკლედ თავარი იმდენ ინფორმაცია მივიღეთ და იმდენ აქტივობას აერთიანებს. მოგანდომეთ, ხო? კი, ნამდვილად მე სურვილი გამიჩნდა რომ მონაწილეობა მივიღო მოკლედ. მე ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა, ოღონდ გაჩნია პროცესები როგორ განვითარდება. ხო, აი, ხო, რაღაცა გეგონა რომ აღარ იყო მედიაში სივრცე ჩვენი პროექტისთვის, ცოტა. თუმცა რაც შეეხება მოქალაქეების ინფორმირებას, ყოველთვის არის სივრცე. სანამ ჩვენ ვართ, ეს სივრცე ყოველთვის იქნება ადამიანებისთვის ჩვენს ეთერში. პრინციპში ბოლო ჰეშტეგია, ხო, დღევანდელი დღის და შეგვიძლია დასასრულისკენაც წავიყვანოთ გადაცემათ. მადლობა ამ ძალიან საინტერესო პროექტისთვის. წარმატებებს გისურვებ, რა თქმა უნდა, თითოეულ მონაწილეს, მათ შორის ვინც იქნება ამ პროექტში, იმიტომ რომ 20-20 არჩევნების წინ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რაღაც სამოქალაქო ცნობიერებაზე და აქტივიზმზე მუშაობა, ასე რომ წარმატებები და მადლობა, რომ ჩვენმა მაყურებელმაც გაიგო პირადად შენგან, რომ ასეთ პროექტი გეკეთეთ. და თამარ მამიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.